ბიძინა ივანიშვილის ღია წერილი მიხეილ სააკაშვილს მიმართვა საკმაოდ რცელია და ის შვიდ პუნქტს მოიცავს. ქართული ოცნების ლიდერი კონსტიტუციის ცვლილებას, რომელიც დღეს პარლამენტმა უკვე მესამე მოსმენით მიიღო, უგუნურს უწოდებს და აცხადებს, რომ არაპირებს პოლიტიკური უფლებები კონსტიტუციის შეურაცხყოფისა და სახელმწიფოს ნგრევის ფასად მოიპოვოს. რამდენიმე ციტატა ბიძინა ივანიშვილის წერილიდან: მოგმართავთ, არ მოაწეროთ ხელი კონსტიტუციურ ცვლილებებს. თუ არ გაითვალისწინებთ ჩემს რჩევას და უარს არიწყვით ცვლილებებზე, მაშინ მე არ გავხდები ანტისახელმწიფოებრივი ქმედების თანამ მონაწილე, არ ვისარგებლებ ცვლილებებით და არ მივიღებ მონაწილეობას საპარლამენტო არჩევნებში. იქვე ბიძინა ივანიშვილი პირობას დებს, რომ მაინც შეასრულებს ქართველი ხალხისთვის მიცემულ პირობას და ყველა კონსტიტუციურ გზას გამოიყენებს კოალიცია ქართული ოცნების გამარჯვებისთვის. წერილზე, რომელიც ორი საათის წინ გამოქვეყნდა, უკვე გაკეთდა პირველი კომენტარები. მალხაზ ჭკადუას ვრთავთ პირდაპირ ეთერში. მალხაზ, რა რეაქციები მოყვა პოლიტიკურ წრეებში ივანიშვილის დღევანდელ ულტიმატუმს? მოგესალმებით, ნათია. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილს თავიდანვე არ ჰქონდა განზრახული ქართულ პოლიტიკაში მოსვლა და საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა. ისინი ამბობენ, რომ მას უბრალოდ შეეშინა. ვიდრე მათ გამოხმაურებებზე გადავალთ, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, თუ რა განცხადება გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა. მას ბოლო წუთამდე სჯეროდა, როგორც წერილიდან ირკვევა, იმისა, რომ პარლამენტარები არ დაუჭერდნენ მხარს იმ საკონსტიტუციო ცვლილებების პაკეტს, რომელიც დღეს პარლამენტმა დაამტკიცა 111 ხმით. ის ამბობს, რომ მიღებული კონსტიტუციის ცვლილებები არ გვაქვს, როგორც ქვეყანაში მოქმედ ყველა ნორმას, ასევე ზოგადად დემოკრატიული სახელმწიფოს მოწყობის წესადარიგს. ისავე ყურადღებას ამახვილებს იმის თაობაზე, რომ ზოგადად მსგავსი პრეცედენტი მსოფლიოში არ არსებობს. ამონარიდი მისი წერილიდან: მოგმართავთ, არ მოაწეროთ ხელი კონსტიტუციურ ცვლილებებს, ამით თქვენ გადაარჩენთ ქვეყნის პრესტიჟს და მის კონსტიტუციურ ფუნდამენტს, რომელიც შეუდარებლად მაღალი ღირებულებაა, ვიდრე თქვენი, ჩემი და ყველა პოლიტიკური ძალის აწყოთუ მომავალი ერთად აღებული. ამასთანავე მე არ ვაპირებ ახირებაში გაგეჯიბრო და მზად ვარ მოგცეთ დაშვებული შეცდომების გამოსწორების კიდევ ერთი საშუალება. ორმაგი მოქალაქეობის მისაღებად მოგმართავთ ისეთი განცხადებით, რომელზეც თქვენი პოლიტიკური გუნდის წევრები და საჯარო მოხელეები მიუთითებენ. თუ არ გაითვალისწინებთ ჩემს რჩევას და უარს იტყვით კონსტიტუციურ ცვლილებებზე, მაშინ მე არ გავხდები ანტისახელმწიფოებრივი ქმედების თანამონაწილე, არ ვისარგებლებ აღნიშნული კონსტიტუციური ცვლილებებით და არ მივიღებ მონაწილეობა საპარლამენტო არჩევნებში. თუმცა, ნათია, შე როგორც აღნიშნე, ბიძინა ივანიშვილი მზად არის იმ შემთხვევაში, თუ პრეზიდენტმა ხელი მოაწერა კონსტიტუციურ ცვლილებებს, მან გააგრძელოს პოლიტიკაში მოღვაწეობა და უკვე ქართული ოცნების ეგიდით მიიღოს მონაწილეობა პოლიტიკურ ცხოვრებაში კონსტიტუციის შესაბამისი მუხლებით, რითაც საქართველოში დაბადებულ უცხო ქვეყნის მოქალაქეს აქვს ამის უფლება. როგორც გითხარით, გამოხმაურებები უმრავლესობის მხრიდან ერთგვაროვანი იყო. მათ უბრალოდ ის აღნიშნეს, რომ ბიძინა ივანიშვილს თავიდანვე ეშინოდა და ახლაც ეშინია პოლიტიკაში მოსვლის და საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღების. მას არჩევნებში ჩართვის ეშინია, მას არ უნდა რომ მიიღოს მონაწილეობა საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში, იმიტომ რომ მას ასევე არ სურდა მიიღო მოქალაქეობა, როდესაც მიუთითეს სწორ გამართულ გზაზე, თუ როგორ უნდა მოეპოვებინა მოქალაქეობა. მიღებული იქნა კონსტიტუციური ცვლილებები, კონსტიტუციური ცვლილებების შედეგად მან მოიპოვა უფლება და მას მიენიჭა ლეგიტიმური უფლება არჩევნებში მონაწილეობის მიღებისთვის. ამასაც არ აკეთებს. ალბათ თვითონ უნდა განმარტოს, მაშინ რა გეგმები აქვს ქართულ პოლიტიკაში? დამატებებითი განმარტებები ჯერ არ გაუკეთებიათ ქართულ ოცნებაში. კოალიციაში შეიძლება ითქვას, რომ პერიფრას აკეთებენ იმისას, თუ მათმა ლიდერმა რა განაცხადა რამდენიმე საათის წინ მიმართვით, რომლის მთავარი ადრესატი ქვეყნის პრეზიდენტი არის. ჩვენ ვისაუბრეთ თინა ხიდაშელს, რომელმაც განმარტა, რომ მთავარი ამ წერილის შინაარსი ის არის, რომ ბიძინა ივანიშვილმა მიმართა ორმაგი მოქალაქეობის მოთხოვნით პრეზიდენტ სააკაშვილს. ბიძინა ივანიშვილის ამოცანა, რომელიც ღია წერილით გამოხატა, არის უმარტივესი. ის ეუბნება მიხეილ სააკაშვილს, რომ ქვეყნის პრესტიჟი არის საფრთხის ქვეშ ასეთი სამართლიანი ცვლილებების ხელის მოწერით. და სწორედ იმის გამო, რომ გადაარჩინოს ქვეყანა ამ სირცხვილისგან, ის უგზავნის ღია მიმართვას მიხეილ სააკაშვილს, რომ მიანიჭოს საქართველოს მოქალაქეობა ბიძინა ივანიშვილს და დაამთავროს ეს აბსურდი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა საკონსტიტუციო ცვლილებებს ხარი დაუჭირა 111-მა დეპუტატმა. მადლობა. მალხაზ ჭკადუას საუბრობდა ბიძინა ივანიშვილის წერილის შესახებ, რომელიც ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა.